მოგესალმები, დღეს პარასკევია, საღამოს ხრის ნახევარი ტელეკომპანიათან ამგზავრის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს თოქ-შოუ დიალოგი ნატო მეგუცნეშვილთან ერთად. დღეს 9 მაისია, ფაშიზმზე გამარჯვების დღე, მე მინდა ომის ყველა ვეტერანს მიულოცოთ დღევანდელი დღესასწაული, უსურო ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე. ახლა კი დიალოგის მთავარი თემის შესახებ. რამდენად დაცულია მედია ორგანიზაციები თვალთვალისგან? ამის შესახებ საუბრობ დღეს კახეთში მომუშავე რეგიონული მედიის წარმომადგენლებთან. ერთად გაგაცნობთ გიორგი ბაღანაშვილი, საკაბელო ტელევიზია გორდა, საინფორმაციო სამსახური ჟურნალისტი ერეკლე ცოცანიძე, ინტერნეტ საიტ ლოკალინფოს დამფუძნებელი ნიკოლოზ ესიტაშვილი, გაზეთი კახეთის ხმის ჟურნალისტი. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რა კადრები გააქცევა სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორმა და რა შეფასებებს აკეთებენ თელავში მოქმედი მედია საშუალებების წარმომადგენლები? პირველი შტაბეშტილება, რაც ამ კადრების ნახვის შემდეგ გაგიჩნდათ, ნიკოლოზ? პირველი შტაბეშტილება იყო ის, რომ თითქოს ესეთი შტაბეშტილება დამრჩა, რომ მედია არის დღეს დაუცველი თითქოს და ნებისმიერ ადამიანს, ასე ვთქვათ, ეს ფარული ვიდეო ჩანაწერები, რომლებიც გავრცელდა, არის ცოტა შემაძრწუნებელი, იმიტომ რომ ეს ეხება მედიას, მედიაში არსებულ ვიდეო, ფარულ ვიდეო ჩანაწერებს და ეს ძალიან ცუდი პრაქტიკა. მე მინდა გითხრათ, რომ არის ორი ვერსია ამ ფარული ვიდეო ჩანაწერების დამონტაჟების. ერთი ვერსია ის, რომ რუსთავი ორის უსაფრთხოების თანამშრომელმა თეიმურაზ კოზმანაშვილმა მიმართა სპეციალური განცხადებით პროკურატურას და მიეწოდა მის ინფორმაცია, რომ 2012 წლის 21 დეკემბერს მიხეილ სააკაშვილის სპეციალური დაცვის თანამშრომლები რუსთავიოში და ნიკა გვარამიეს და ნინო შუგლაძის სამუშაო ოთახებში მუშაობდნენ. და ნუ ის კოზმანაშვილი ასევე ამახვილებს ყურადღებას იმის შესახებ, რომ მან რაღაც კედელში აღმოაჩინა თითქოს ფარული ვიდეო თვალი. ამაზე ამახვილებს ყურადღებას. და ნუ ეს ერთ-ერთი ფაქტია, რომელსაც იყენებს პროკურატურა, ასე ვთქვათ, სამხი, როგორ ვთქვა, თავარ არგუმენტად, კი, შეიძლება ასე ვთქვას. მეორე ვერსია, რომელსაც ავრცელებს და რომელსაც საუბრობს რუსთავი ორის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია, ის ამბობს, რომ ფარული ვიდეო ვიდეო თვალები დაამონტაჟა ამ ხელისუფლებამ და ის განაგრძობს წინა ხელისუფლების მიერ დაწყებულ მავნე პრაქტიკას. აქ ჩვენად დავილოდოთ გამოძიების შედეგებს, რა დასკვნას გამოაკვნევს გამოძიება, რეალურად ვინ დაამონტაჟა ეს ვიდეო თვალები, ფარული ვიდეო ჩანაწერები, რა თქმა უნდა, გინდაც დამონტაჟებულიყო, არ უნდა გავრცელებულიყო. ცოტა რომ დღესაც სკეთდებოდა ეს ჩანაწერები. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ უნდა გავრცელებულიყო, ესა, ზოგადად მედი არც ერთ ტელეკომპანიას არ უნდა გავრცელებინა, თვითავად რუსთავი ორსაც, ჩემი აზრით, იმიტომ რომ აქ არის, ეხა რეზულტატ არ მინახავს სამწუხარო, დღეს არ მინახავს ის ვიდეო ჩანაწერები, რომლებიც გავრცელდა რუსთავი ორის მეშვეობით, მაგრამ ფაქტია, რომ როგორც მაქვს ინფორმაცია, იქ რაღაცა ისეთ დეტალებს ეხება, რომელიც არ უნდა გავრცელდეს საჯაროდ, მითუმეტეს ეს მედია ორგანიზაციის თანამშრომლებს ეხება. სანამ პირველი შტაბეშტილების შესახებ ერეკლე ცოცანიძე და გიორგი ბაღანაშვილი საუბრებენ ძვირფას ტელემაყურებლებო, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და შეგიძლიათ გადაცემის სროლობის დროს დაგვირეკო ტელეფონის ნომერზე 23 28 95. ჩვენ საუბრობთ თემაზე, იმის შესახებ, უსმენენ და უთვალთვალებენ თუ არა მედია ორგანიზაციებს საქართველოში. პირველ შტაბეშტილებას, რაც შეეხება, პირველ რიგში მინდა მეც მიულოცო ყველა ომის ვეტერანს დღევანდელი დღე. ვფიქრობ, რომ ისინი არიან ძალიან დასაფასებელი ადამიანები, გამომდინარე იქიდან, რომ ისინი იბრძოდნენ საკუთარი ქვეყნის დასაცავად იმ შემთხვევაში, იმ საზღვრებში, რომელშიც იყო მათი ქვეყანა, და მინდა მოვეფერო კიდევ ერთხელ და უსურო ძალიან ძალიან დიდხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა და ტყიბრწყინვა. რაც შეეხება პირველ შტაბეჭდილებას, დავთანხმები ნიკოლოზს, რომ იყო მართლა შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტურად ძალიან დიდი ხანია ფარული ჩანაწერები გავრცელებული ახარ გვინახავს. თუმცა პირველი იყო ის, რომ გააჩინა თავისთავად ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ამ ყველაფერმა. იმიტომ რომ მე აი ახლაც წამოსვლის წინ გადავავლე თვალი ამ ვიდეო ჩანაწერებს, იქ ერთ შემთხვევაში საუბარი არის ნუ რაღაც სტუდიის მოწყობაზე, ხოლო მეორე შემთხვევაში არის, როგორც მივხვდი, რაღაცა კონკრეტულ ნიუსზე, ამბავზე საუბარი, რომელიც ეხება რაღაც სახელმწიფო უნივერსიტეტს.
Akıdan gamdinare, nu gvaramni ambos rom aris kide es ar 15 წუთიანი ჩანაწერები, მაგრამ მან გამოაქვეყნა მხოლოდ ის რაც იყო თქვა თარიღებოდა არავის პირად და ასე შემდეგ და ასე. თუმცა ითქვა რომ იყო პირადი შინაარსის საუბრების სამსახველი მასალა. იცით რა არის? არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით თუ პირველი რაში შეიძლება დასჭირდეს ხელისუფლებას, თქვა მათ თვალთვალი. Მეორე, რატომ მაინც და მაინც რუსთავიორში აღმოჩნდა ეს ჩანაწერები და აუდიო თვალი და სხვა ტელეკომპანიაში? Და მესამე, ფაქტი, რომლის გამოც ნიკა გვარამიამ თავად მოიხადა ბოდიში ბრიფინგზე, ნიკა გვარამია გარკვეული პერიოდის წინ, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენელი იყო და თანამდებობას იკავებდა, თავად იყო გარკვეული ფარული ჩანაწერების ავტორი და შემქმნელი. რა თქმა უნდა, ხა მე ამით არავის იმას არ ვეხები, უბრალოდ რა თქმა უნდა, ჩვენ ჟურნალისტები, მედია, სოლიდარულები უნდა ვიყოთ ზოგადად ერთმანეთის მიმართ და მე ვფიქრობ, რომ უნდა დავველოდოთ გამოძიების შედეგებს, ოღონდ გამოძიება უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, ობიექტური და არ უნდა დარჩეს შავი ხვრელები ამ გამოძიების დასრულების შემდეგ. და რაც მთავარია, გამოძიება უნდა დასრულდეს როდესღაც და არა თქვა, როგორი პრაქტიკაც ადრე ქონდა, დაიწყებოდა გამოძიება, მერე შეჩერდებოდა და იყო ეს საქმე ვერ გახსნიდი, ვერ ნახავდი და ასე. Პირველი შთაბეჭდილება მე როგორც დამჩა ამ ვიდეო კადრების ნახვის შემდეგ იყო ის შთაბეჭდილება, რომ არ იყო იქ ისეთი რაიმე საგანგაშო აი ფაქტები, რომ აი რუსთავიორს რაიმე დაშავებოდა ამით, მაგრამ მე ვუცხადებ სოლიდარობას რუსთავიორს, რა თქმა უნდა, და ჩემი აზრით ეს ფაქტი იმით არის გამოწვეული ძირითადად, რომ ძალიან ბევრჯერ გაგვიგვია ხელისუფლებისაგან, რომ ეს არის წინა ხელისუფლების ტელევიზია. ანუ შეიძლება წინა ხელისუფლების დანერგილია ეს უკანონო მოსმენები, უკანონო თვალთვალი, მაგრამ რის გამოც ერთ-ერთი ფაქტორი წინა ხელისუფლებას უარი უთხრა ხალხმა, ეს იყო აი ეს მავნე ჩვევა და არ უნდა გააგრძელოს ეს მავნე ჩვევები ახლადელმა ხელისუფლებამაც. და თუ მართლა ხდებოდა მათი მოსმენა ფარულად და მათი თვალთვალი, ეს ჩემი აზრით ახალი ხელისუფლებისაგან არ არის მისი შეცვლილი. გასაგებია პირველი შთაბეჭდილებები, თუმცა გავიდა დღეები და შემდეგ როგორ დაალაგდა აზრები. შეიძლება ვთქვა ამ ფაქტებიდან გამომდინარე, რომ საქართველოში მედია ორგანიზაციებს, ჟურნალისტებს უსმენენ და უთვალთვალებენ და რამდენად დაცული ვართ ჩვენ ამ ყველაფრისგან? ეს რა არის? არამარტო ახლა მე თავიდან მქონდა ეს აზრი, რომ ჟურნალისტებს ყველა თითქმის ყველა ჟურნალისტს უსმენენ და თითქმის ყველა მოქალაქეს უსმენენ, მოდი ესე ვთქვა, იმიტომ რომ ჩატარდა თელავშიც შენგეხება აქცია, რომელიც ეხება პირდაპირ უკანონო მოსმენებს. იცით რა არის? ზოგადად ეხლა რატომ არის და მაინც რუსთავიორში, ხო? ეხლა ეს კითხვა ისმის რატომ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ველოდოთ თქვათ, მოდით და ვაღიაროთ, მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ჟურნალისტები ვართ და უნდა გამოუცხადოთ სოლიდარობა და სოლიდარობას უცხადებთ, უნდა ვაღიაროთ თვით, რომ ხელისუფლების რუსთავიორმა შეიცვალა როლი, ასე ვთქვათ. თუ რუსთავიორი იყო წინა ხელისუფლების სატელიტი ტელეკომპანია და მის პროპაგანდას ახორციელებდა, ეხლა პირიქით არის ასე ვთქვათ ოპოზიციურად განწყობილი. თუმცა თუ ეს კადრები რეალურად არსებობდა, დიახ, უნდა გამოექვეყნებინა და გაერთიელებინა თუ არა ტელევიზიას, რომელსაც უსმენენ? იცით რა არის? გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც თქვენს მედია ორგანიზაციაში რომ მსგავსი რამ აღმოგეჩინათ, არ გექნებოდა დავშვათ რეაქცია და რა სახის რეაგირებას მოახდენდით? რეაგირება გვექნებოდა, აუცილებლად სპეციალურ განცხადებას გავავრცელებდით და პრინციპში რეალურია, რომ გავცელა რუსთავიორმა ის კადრები, თუმცა მე არ ვიცი ხოლმე თვით, იმიტომ რომ დღეს არ მიყურებია ტელევიზიებისთვის და არ ვიცი, რომ თუ სხვა ტელეკომპანიებმა გავცელებს ეს კადრები. მე ვამბობთ, რომ ანუ ზოგადად ეს რუსთავიორმა იმიტომ გავცელა, რომ თქვათ რეალურად ეჩვენებინა, რომ ეს არ იყო ისეთი კადრები, თქვათ, რომელიც მის პრესტიჟს და იმის ჩელახავდა. მაგრამ ანუ შესაძლოა სხვა კადრებიც არსებობდეს, რაც რეალურად შელახავს მის პრესტიჟს, ხო, ტელევიზიის პრესტიჟს? იცით რა, შეიძლება უბრალოდ დაახარის ხარ რუსთავიორმა ის კადრები და რეალურად ჩელახავს კადრები და თემაზე, ანუ რამდენად მიზანშეწონილია, როდესაც ქვეყანაში მედია ორგანიზაციებს უსმენენ და უთვალთვალებენ? აქ არ არის საუბარი რა სახის კადრები იქნა მოპოვებული ამ უთვალთვალის შედეგად? რა თქმა უნდა, ეს ყოველდღიურებელია ჩვენ ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის.
თუმცა ახლა ნამდვილად ახლა რო გითხრას რომ დისკომფორტს გძნობ რომ ვთქვათ მისმენენ არა იმიტომ რომ შეიძლება ახლა ეკომერს მის ჩემი ხმის ასე ვთქვათ და რაღაცნაირად ამას ჩვეულებრივად აღვიქვავ რაღაცნაირად ნებისმიერ თემაზე ვსაუბრობ სხვათაშორის ტელეფონზე მაგრამ ეგენია ჩემი მეგობრები ახლობლები მეუბნებიან რომ ვთქვათ ამ თემისგან თავის შეკავებას მირჩევენ ზოგადად ეს მიუღებელია როდესაც ჟურნალისტებს მედია ორგანიზაციის წარმომადგენლებს და განსაკუთრებით მედია ორგანიზაციების გენერალურ დირექტორებს, ტელეკომპანიების გენერალურ დირექტორებს უსმენენ. ეს მავნე პრაქტიკა სამწუხაროდ ახალმა ხელისუფლებამ სრულად გაიზიარა წინა ხელისუფლებისგან. ჩვენ გვახსოვს, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი აქცია, რომელიც ამის წინააღმდეგ მიმდინარეობდა და მიმდინარეობს დღესაც. ეს შეგეხება კიდევ ერთხელ. ძალიან ბევრი რეაქცია მოყვა ხელისუფლების მხრიდან და გაკეთდა განცხადებები, რომ არანაირ მოსმენებს და თვალთვალს არ აქვს ადგილი და მიზა შეწონილად ხდება ხელისუფლების დისკრედიტაცია. იცით რა არის, ჩვენ გავიხსენეთ, რომ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები ზუსტად ამავე სახის განცხადებას აკეთებდნენ და ავრცელებდნენ და ნუ ახლა რამდენად სარწმუნოა ახლა ხელისუფლების მიერ გავრცელებული ეს განცხადება ცოტა ისეთი ის არის იმიტომ რომ ზოგადად ხელისუფლება არის ყოველთვის თავდაცვის რეჟიმში ის ყოველთვის არის მართალი ეს არის ხელისუფლების მიდგომის მთავარი პრინციპი და ახლა როდესაც ვთქვათ ნაციონალური მოძრაობა შეიცვალა და ნაციონალური მოძრაობა წავიდა ხელისუფლებიდან ახლა რას აუბრობს ოპოზიციაში მყოფი პოლიტიკური ძალა თავის შეცდომებზე თავის წარსული შეცდომებზე და ვთქვათ როდესაც ხელისუფლებაში იყო გვახსოვს რომ თითქმის შეცდომებზე არ აღმაყოფილებდა ყურადღებას. თუმცა ახლა ჰქონდათ ნუ მრავალი შეცდომა და ისეთი გამოუსწორებელი შეცდომებზე საუბრობენ. როდესაც უკვე ოპოზიციაში გადავიდნენ, იმიტომ რომ ისინი მოუწოდებდნენ ახლა ხელისუფლებას რომ აღიაროს შეცდომები. ეს არის რეალურად რომ ხელისუფლება არასოდეს არ აღიარებს რომ კი მე ვუსმენ ჩვეულებრივ მოქალაქეს და ჟურნალისტს. ერეკლე, რამდენად შესაძლებელია ვთქვათ ამ მაგალითის გათვალისწინები და თქვენ თუ გქონიათ ან გაქვთ სხვა მაგალითები, ან გსმენიათ იმის შესახებ, რომ უსმენენ და უთვალთვალებენ მედია ორგანიზაციებს და იგივე კითხვით გიორგისთან გადავა. შეს არ არის წნა, რა არ არის გამორცხული, რომ მართლაც ხდებოდა მოსმენა. ხელისუფლებას შეიძლება რუსთავი ორის მოსმენას სწორედაც იმაში საწყობდეს. რომ რუსთავი ორი მაინც გარკვეულ წილად ასოცირდება წინა ხელისუფლებასთან, თუნდაც მისი დირექტორის ფიგურიდან გამომდინარე და ხელისუფლება ცდილობს იცოდეს რა ხდება შიდა სამზარეულოში, შესაძლოა ისე ვამბობ. გამომდინარე იქიდან, რომ შემდეგ მოახდინოს პრევენცია იმის თუ რაიმეს დაგეგმავს რუსთავი ორი თქვა ხელისუფლების წინააღმდეგ. ისე მედია კუთხით, რა თქმა უნდა, ჟურნალისტურ კუთხით. არაფერი არ არის გამორცხული. ზოგად მოსმენებს რაც შეეხება, ხო? Ну, ჩვენ მე მგონი უკვე მივეჩვიეთ რა, ეხლა ეს შემგეხება ახსენა ნიკამ და იგივე ექოს გამეორება და 1000 ვთქვათ, რაც გავრცელებულია, რომ აი ამით ხვდები რომ ისმენენ. ანუ აქ უკვე მოსმენებზე აღარ არის საუბარი, აქ უკვე საუბარია თვალთვალი, როგორც ამბობენ, საკმაოდ აპარატურით არის გადაღებული ეს კადრი. თვალთვალი, იცით როგორ არის? Модით ვთქვათ ეს თი რაღაცა. ერთის მხრივ შეიძლება აწყობდა ხელისუფლებას თუმცა თუ ეს არის ხელისუფლების გაკეთებული, მაშინ ხელისუფლება ალბათ უფრო საიმედო ადამიანებს ჩააბარებდა, ვინც ამას არ მიიტანდა იგივე რუსთავი ორამდე. ჩემი აზრია სუბიექტური. თვალთვალი, არ ვიცი ხა, მე არ მსმენია რომ რომელიმე მედია საშუალებას თქვა იგივე იმედს, ტევესამს თუ არ ვიცი, სხვანების მიერ ტელევიზიას, ხო, თუნდაც რომელიმე რეგიონში სათვალთვალო კამერა აღმოეჩინოს, ჩანაწერი აღმოეჩინოს ახლა სატელეფონო მოსმენებს აღარა როგორც ჩანს ამ აპარატურის აღმოჩენა რადგან როგორც გაკეთდა განცხადებები თვით რუსთავის დაცვამაც ვერ შეძლო იმ წერტილების აღმოჩენა სადაც იყო კამერა პროფესიონალების დახმარება დაჭირდათ იგივე პროკურატურიდან და წარმოადგენს ჩვენ გვახსოვს როცა იგივე ამ ციხის კადრების და ხელისუფლების ცვლილების მერე დანის მერვე საპყრობილეში აღმოაჩინეს ძალიან ისე თვალისთვის აბსოლუტურად შეუმჩნეველი ვიდეო თვალები, ხო, კამერებში დამონტაჟებული შეგვიძლია. როცა უნდათ მოესმინა თქვა კამერაში რა საუბარია. ამბობენ რომ დაიხვეწა დღეს უფრო ეს მექანიზმები რა იყო. ხო, შესაძლოა გამომდინარე იქიდან რომ თქვა დაიხვეწა საპატრულო მანქანები, შიგ ჩამონტაჟდა ვიდეო კამერები, ნუ ეს რა თქმა უნდა ღიად და ყველა მივცით ამის შესახებაც. ეთქვა რა ჯეობარს ხომ არ დავემსგავსეთ, გახსოთ, არ ვიცი თქვენ რამდენად გახსოვთ ცოტა ისეთ ჯეობარს. უცხოსიასაკის კოლეგები ხართ, შესაძლოა ერეკლეს ახსოვდეს ჯეობარს და გადაცემა, სადაც ყველა სუსმენენ უთვალთვალებენ და იცით რა არის, მოდი ესე ვთქვა რა,
ამაზე პრინციპში საზოგადოების კიდევ უფრო მძაფრი რეაქცია უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით. რატომღაც ხშირად მიწევს ხოლმე მაინც საუბრობ მივდივართ საზოგადოებამდე. საზოგადოება ისევე როგორც ჩვენ რა თქმა უნდა კოლეგები, საზოგადოება სოლიდარული უნდა იყოს ზოგადად მედიის მიმართ. თუნდაც ადამიანებს ჰქონდეთ რაღაც უარყოფითი დამოკიდებულება ამა თუ მედიის ხელმძღვანელის თუ კონკრეტული ჟურნალისტის თუ რეპორტიორის მისამართით, იქ რუსთაველი არ არის მარტო ნიკა გვარამია ვთქვათ, ხო? ან ვინმე კონკრეტული ჟურნალისტი, რომელიც მარტო შეიძლება ნეგატივი ქონდეს. რუსთაველი არის მედია საშუალება და საზოგადოება უნდა დაინახოს ერთი რაღაც, რომ თუ დღეს მოусმენენ რუსთაველს, უთავთავებენ რუსთაველს, ხვალ დაუწყებენ თვალთვალს ტელეკომპანიათან, აგზავს, ზეგ შეიძლება კახეთის ხმას ან გორდას დაუწყონ რა. და ამიტომ მე ვთვლი, რომ აი ადრე გაცილებით მძაფრი იყო ხოლმე რეაქციები მსგავს ფაქტებზე, მე მახსოვს წინა ხელისუფლების პერიოდში პატარა რაღაცა მსგავსი ფაქტი და ნუ რაღაცა სადღაც ისე ისე შტაბეშტილება რჩება თითქოს საზოგადოება მოლოდინის რეჟიმშია და ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები გაჩნდა. გიორგი, რას ფიქრობ თქვენ? ჩემი აზრით არ ხორციელდება ესეთი თვალთვალი სხვა ტელევიზიაზე. მე მინდა გამოვიხმაურო რომ ნიკას კომენტარს და თქვა რომ წინა ხელისუფლების დამონტაჟებული არ ამგონია იყოს ეს ფარული კამერები, რადგან ძალიან კარგად ვიცით წინა და ამ ნიკამაც ახსენა რომ წინა ხელისუფლების ტელევიზია იყო რუსთავიორი. ამიტომ ჩემი აზრით წინა ხელისუფლებას არ დასჭირდებოდა რუსთავიორის თვალთვალი და კონტროლი, მაგრამ ამ ხელისუფლებას აუცილებლად დასჭირდებოდა ამ ტელევიზიის კონტროლის ქვეშ აყვანა და რატომ დასჭირდებოდა? იმიტომ დასჭირდებოდა, რომ დღეს იგი აკეთებს ამ ხელისუფლების ოპოზიციას, ანუ ამ ხელისუფლებას აკრიტიკებს რა დონეზე შეუძლია. ამიტომ აქვე მინდა დავწერო ამ ფარულ 15-წუთიან ვიდეო ჩანაწერში, რაიმე სერიოზული რო ყოფილიყო, ან რუსთავიორის პრესტიჟის შემლახველი, პროკურატურა ამას აუცილებლად გამოიყენებდა და საზოგადოება თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ასეთი მასალებიც არსებობდეს. თუმცა შეიძლება განზრახმაროს ტელეკომპანია ამ მასალებს. პატარა დაავამატო გიოს ნათქვამს, გიორგის ნათქვამს. იც რა არის, მოდი თუ განვიხილავთ ესე რომ ვთქვათ, ნუ ერთი მხარე რომ ხელისუფლება რეალურად უსმენს უთვალთვალებს რუსთავიორს, რაც შესაძლოა სჭირდებოდეს, როგორც გიოეძახის და აბსოლუტურად ვეთანხმები, თუმცა არის მეორე მხარე. თუ კი ვთქვათ, კვლავ არსებობს კავშირები ნიკა გვარამიასა და დიდი შანსი არ არსებობდეს წინა ხელისუფლებას ვთქვათ ეროვნულ პარტიას შორის, მაშინ შესაძლოა რომ სწორედ ის კადრები, რაღაც ერთწუთიანი, ორწუთიანი, სადაც არ არის საუბარი არანაირ ისეთ თემაზე, რომელიც შეიძლება გამოიყენო რუსთავიორის დისკრედიტაციისთვის, შესაძლოა და სწორედ ეს არის გამოძიების საგანი. თავად რუსთავიორის ხელმძღვანელობის გადაღებულიც იყოს სწორედ იმიტომ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში მოახდინოს მოქმედი ხელისუფლების დისკრედიტაცია. შესაძლოა. ანუ გამოძიების საგანი სწორედ ეს უნდა იყოს. რეალურად მოხდა ვინმე, შეიძლება ვინმე გამოიჩინა ხელისუფლებაში ინიციატივა და იფიქრა, რომ აი მოდი რამე ამას უთვალთვალებ, გადავიდეთ, მე ჩემს უფროსებს წარუდგენ და აი ბიჭი გავხდები იმ თვალში და დამაწინაურებდი ხელისუფლებაში, ხო? შესაძლოა იყოს მეორე ვარიანტი. სწორედ აი ეს უნდა იქნას ობიექტურად გამოძიებული და რომელი მხარეც არ უნდა იყოს და ვინც არ უნდა იყოს, უნდა დაისაჯოს კანონის მთელი სიმკაცრით. რომ ხვალ ხელისუფლების ძალოვანი სტრუქტურების არც ერთ წარმომადგენელს, არც ერთ ადამიანს საქართველოში აღარ გაუჩნდეს სურვილი, რომ ვინმე ფარულად უთვალთვალოს. ზოგადად დაუსჯელობის სინდრომი დღესაც არის ხშირ შემთხვევაში ქვეყანაში. რამდენად ადეკვატური და სწორი იყო მთავრობის თავმჯდომარის, პრემიერ-მინისტრის, იგივე პარლამენტის წევრების, პოლიტიკოსების შეფასებები ამ ფაქტის მიმართ? ჩემი აზრით საკმაოდ ირონიული შეფასება იყო თვითონ პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რასაც მეორე დღესვე მოჰყვა პარლამენტის წევრების მხრიდან. ანუ წინა დღეს სულ სხვა შეფასებები გაკეთდა და იქნა დაგმობილი ეს ფაქტი და პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადების შემდეგ სულ სხვა შეფასებები გაკეთდა პარლამენტის წევრების და იგივე მინისტრების მხრიდან. ანუ რამდენად ადეკვატურია ხელისუფლება ამ ფაქტის მიმართ? რადგან სწორი დამოკიდებულება აქვს? ჩემი აზრით არ არის ამ თემასთან დაკავშირებით ხელისუფლება ადეკვატური. ანუ მე მხედველობაში მაქვს რა, როდესაც ამ ხელა ორგანიზაციას ეხება საქმე და ესეთი მნიშვნელოვანი თემაა, ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ ეს ფაქტი აბსოლუტურად სული სიზუსტით იყოს გამოძიებული. სანამ ეთერში დავსხდებოდით, შვიცარიაში რუსთაველმა გააკეთა სპეციალური გამოშვება და ძალიან მოკლე ხანს უყურე და გვარამიამ გააკეთა
ეთა ისეთ განცხადება ამ საქმეს ორი პროკურატურა იძიებს. ანუ ერთი პროკურატურა გვარამია ენდობა სრული პასუხისმგებლობით აცხადებს, რომ პროკურატურა რომელიც ამ საქმეს იძიებს არის ძალიან კარგად იძიებს, ანუ ყველანაირ საქმეს იმას ნუ მოკლედ ანუ წესების დაცვით, ანუ პროკურატურა წესების დაცვით იძებს, ხოლო მეორე პროკურატურა ამ საქმეს არ ფიგურირებს კარგად. ანუ მე არ მოყვებს ორი პროკურატურა რას ნიშნავს. ანუ ორის დაასახელა ორგანიზაცია, მე ძალიან მოკლე ხას უყურე, ზუსტად ვერ გეტყვით ამას, მაგრამ აქ ორი ფარცხალაძის გავლენებზეა ხომ ეს საუბარი, ყოფილი პროკურორის ამაზე ხომ არის ყო საუბარი. კარგით. ანუ რამდენად ადეკვატური ხელისუფლების წევრების განცხადებები, თუ არ ვწდები ნინო გოგუაძემ გააკეთა განცხადება, რომ ამაზრზენია ნიკა გვარამიას მიერ გააკეთებული კომენტარი და სპეციალური განცხადება. ცით რა ხელისუფლების წარმომადგენელი მედიის მისამართით, ტელეკომპანიის გენერალური დირექტორის მისამართით ასე განცხადებას არ გააკეთებდეს, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა მოიაზრება მედიაზე ზეწოლის სერიოზულ მცდელობად. იმის მიუხედავად მოგწონს ჩვენ ეს საშუალება თუ არ მოგწონს, რა თქმა უნდა. მე ვეთანხმებით მის საინფორმაციო პოლიტიკას თუ არ ვეთანხმებით და თქვათ ის ეხლა მესმის რომ ქართულოცნებას არ მოწონს რუსთავიორი, იმიტომ რომ რეალურად ის არის უკვე ოპოზიციურად განწყობილი ტელევიზია. ცუდია რომ ამ ტერმინებით გვიწევს დღეს საუბარი, რომ აი თქვათ ისე დაყოფა ტელევიზია ის სახელისუფლებო და ოპოზიციურად განწყობილი, თუმცა ეს აღარ არის აშკარად, ნამდვილად აღარ არის, აღარ არის, რომ ვთქვათ მეორე პრინციპში ერთადერთი დარჩა რუსთავიორი, რომელსაც ფლაგმანი არ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია და რაღაცა, რომელსაც ფლაგმანი არ შეუცვლია, დანარჩენი მედია მეტნაკლებად მაინც უფრო ობიექტურია. ობიექტურია, თუმცა არის ზეგავლენას და გავლენებს, მე გქონდა რომ ყველა მედია საშუალება განიცდის. მედია ჩემი აღავლენა იყო ტელევიზია კრიტიკული ხელისუფლების მიმართ, მე ჩემი სუბიექტური აზრია, რადგან ხელისუფლებამ წინა ხელისუფლების შეცდომები აღარ გაიმეოროს და უკეთ გზარმაც. კი, მაგრამ კრიტიკულად განწყობილი, ოღონდ კრიტიკულად, ოღონდ ობიექტურად და დაბალანსებულად უნდა გააშუქოს ყველა მოვლენა და მე რაღაც ავატყობ რუსთავიორის გაშუქებაში, რომ აი გიონე თქვა მეორობის კანდიდატებს რო აშუქებდა, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია მეორობის კანდიდატების, ასე ვთქვათ, რიგითობა, ვთქვათ, პირველი მეორობის კანდიდატზე ვისე ისაუბრებ, მეორე ვისე და ასე შემდეგ. აი მახსოვს, რომ დავით ნარმანიაზე ისაუბრეს ბოლოს. ესეც ერთგვარი ის არის რა, ხერხი და მეთოდი რა, რომ საზოგადოებრივი აზრის ფორმირება უნდა ჩამოაყალიბოს. ანუ საზოგადოებრივი აზრი ფორმირდება ასე, რიგითობით, ასე ვთქვათ, კანდიდატების გაშუქების რიგითობით. ეს აბსოლუტურად სხვა თემა და დავასრულოთ, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხელისუფლების წევრები არ უნდა აკეთებდნენ ასეთ დისკრედიტირებელ განცხადებებს კონკრეტული ტელეკომპანიის მისამართით, იმიტომ რომ ეს არის მედიაზე, შეიძლება ითქვას, რომ მე ჩემი აზრით შედარებით თავისუფალ მედიაზე ზეგავლენის სერიოზული მცდელობა. ხელისუფლების რეაქციებზე იყო საუბარი. ზოგადად არის ხოლმე ისეთი მომენტი რა, რაღაც ხანდახან ვატყობ, რომ ეს ხელისუფლების გარკვეული წარმომადგენლები ძალათი იყოფენ, ასე ვთქვათ, შარში თავს. რაც გამოიხატება იმაში, რომ ხშირად აკეთებენ კომენტარს თემაზე, რომელიც მათი პრეროგატივა საერთოდ არ არის. ან სასახად შეიძლება დასაგმობი იყოს, როგორც ფაქტი. ხო, სასახად დასაგმობი, დაგმობ, არ დაგმობ, ეხა ეგ შენი ადამიანის, რესპონდენტის პირადი საქმეა. თუმცა ძალიან მარტივად შეიძლება არ იყოს ამ ყველაფერს თავი თქვა, რომ ეს არ არის ჩემი კომპეტენცია, გამოიძიებენ და შემდეგ ვისაუბრებ. არა, ეს ანუ ხელისუფლების უმწიფრობაზე საუბრობ. ხო, ნუ რაღაც დაიწყებენ, რომ აი ეს გვარამია ცუდია, ის კარგია, ეს იყო, ეს არ იყო. და ხშირად მე აძლევენ ხოლმე იგი წინ უსწრებს ხშირად, თქვა, ფაქტებს რაც შემდეგ უნდა განვითარდეს, წინასწარ გაკეთებული განცხადება. აი ზუსტად მე მაგაზე ვსაუბრობ, რა ეხა როცა გამოდის პრემიერი თუ პარლამენტის თავმჯდომარე თუ სხვა პოლიტიკოსი თუნდაც რომელიმე მინისტრი დაიძახს, აი ამდენ ხანში ჟვანიას საქმეზე აი ეს დაიდება. შეიძლება მე მესმის, რომ მათ პირადი კონტაქტები აქვს ძალოვნებთან, მეგობრობენ, ვიღაცას მეგობრობა, შეიძლება რაღაც აუთხოს, მაგრამ ამისი აფიშირება ხო არ შეიძლება. თქვი რა ადამიანო, დაუცილო, რომ ჩაივლის გამოძიება, დაიდება მასალები და მერე დავგმობ ან არ დავგმობ. თუ დასაგმობი იქნება, დავგმობ, არ იქნება დასაგმობი, არ დავგმობ. აქედან გამომდინარე, არ ვიცი, არ არის, არა, ეს განცხადებები რო თქვა რაღაცა გვარამიასგან
სირცხვილი ამის თქმა ან პეტრესგან ან პაულესგან ნამდვილად არ არის ადეკვატური რეაქცია. და დღეს მინდა გამოვეხმაურო, ანუ აქ იყო საუბარი იმ თემაზე დაკავშირებით, რომ თავად აკეთებენ განცხადებებს იმის თაობაზე, რომ ჯერ არ არის რაღაც საქმე გაკეთებული. და ამის შემდეგ ჟურნალისტებს გადანაშაულებები იმის გამო, რომ თქვენ ჩემ წინააღმდეგ გამოიყენეთ ეს მასალა. ანუ ჩემ წინააღმდეგ იყო ჩემი კომენტარი გამოყენებული. როდესაც ჩვენ არაფერ შუაში არ ვარ, თავად აკეთებენ კომენტარს ამა თუ იმ საკითხზე. მე მქონია პრაქტიკა შემთხვევა, როდესაც მისვლა რესპონდენტთან, მითხოვია კომენტარი და დაუდანაშაულებდნენ იმაში, რომ თქვენ ჩემ წინააღმდეგ გამოიყენებთ. კომენტარი იმიტომ გაქვს, რომ გამოიყენო. ხარ ექსტრა თავი პრინციპი ხო ეს არის ადამიანებს საჩვენო ფაქტები და შეფასება გააკეთოს მაყურებელია თუ მსმენელი თუ მომხმარებელი. ინტერპრეს ნიუსმაც გაავრცელა თავი პროკურატურის განცხადება, რაზეც საუბრობდით რუსთავიოში აღმოჩენილ ფარუ ჩანაწერებთან დაკავშირებით. ჩუალედური მასალები გამოაქვეყნა, კადრები, რომლის მიხედვით ფარული ჩანაწერების გაკეთება ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილის დაქვემდებარებაში მყოფ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლებს უკავშირდება. აი მის შესახებ რა კომენტარს გააკეთეთ? სტავიორის უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გაავრცელა ეს კანდიდატი. და მე ვადევნებდი თვა სოციალურ ქსელებში, მოხდა საკმაოდ ირონიული განცხადებები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, როდესაც ბიძიები ჩემოდნებით, დღისით, მზისით შედიან და ამონტაჟებენ ფარულ ჩანაწერს, ანუ დღისთან ეს კადრები გადაღებული. ძალიან საინტერესოა ეს განცხადება და რატომ? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მოვიდა და გავიმეორა ქსელის განცხადების დაწყის, რომ რუსთავიორის უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა თეიმურაზ კოვზიაშვილმა ზუსტად ეს განცხადები, ეს ფაქტი მიაწოდა თავად პროკურატურას და პირდაპირ განაცხადა, რომ 2012 წლის 21 დეკემბერს რუსთავიორში იმყოფებოდნენ მიხეილ სააკაშვილის სპეციალური დაცვის სამსახურის თანამშრომლები და ნუ მე ის დაინტერესდა მათი ვიზიტით რუსთავიორში და გამოაჩინა ეს პიროვნება დაწინაურებულია შინაგან საქმეთა და თეიმურაზ კოვზიაშვილი რუსთავიორის უსაფრთხოების სამსახურის უფროსის თანამდებობიდან მაშინვე გაათავისუფლეს მეორე დღესვე ამ განცხადებით. თუმცა როგორც ჩანს მან მოასწრო ამ კადრების წაღება, რაც იყო საუბარი. ამ კადრების წაღება მოიწყო და მოასწრო და მეორე დღესვე ნიკა კვარამია მის დაკავებული თანამდებობიდან გაათავისუფლა. რა თქვენი შეკითხვა იყო, რომ რაღაც შეფასებას გავუკეთებთ? ხო, თვითონ აი ფაქტი. რეალურად შესაძლებელია, რომ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებასაც დაემონტაჟები და რუსთავიორში ასე ვთქვათ ფარუ ისა ვიდეო, ხო? ფარული ვიდეო კამერა. პროსტორა სათოლთალო ვიდეო კამერა და რატო? ეხა რეალურად შეიძლება იფიქროს ადამიანმა, რომ თუ ეხლა სატელიტია, ხო, ეს ვთქვათ ტელეკომპანია კონკრეტული ხელისუფლების იგივენად მაშინ იყო ნაციონალური მოძრაობის, რატომ უნდა დაამონტაჟოს ხელისუფლება იმ ტელეკომპანიაში? გეტყვით, რომ ნებისმიერ ხელისუფალს რაღაცა ეჭვის მომენტი გააჩნია რა. ანუ რამდენად ემორჩილება ეს ტელევიზია, ვთქვათ, მის ნებას და რამდენად ახორციელებს რეალურად პროპაგანდას და ეხა შეიძლება ვთქვათ, მე პროპაგანდას ვახორციელებდი, ხო? რაღაცა ხელისუფლების სასარგებლო სიუჟეტებს ვამზადებდი, მაგრამ არ ვიყო მისი მოუჩილი ეხლა, როგორც ეს წინა ხელისუფლების დროს იყო და კარგად გვახსოვს და ამიტომაც შესაძლოა უბრალოდ დარწმუნების მიზნით, რომ მართლა რუსთავიორი ემსახურებოდა ხელისუფლების ინტერესებს, ეს დაემონტაჟებინა სააკაშვილის. გასაგებია, მაგრამ ის ჩანაწერი, რაზეც საუბარი იყო და რაც გავრცელდა უკვე ახალი ხელისუფლების პირობებში, ჩაწერილი, ანუ როგორც ჩანს, ახალმა ხელისუფლებამაც გადაიბარა და იწერდა იმ კადრებს, რაც იყო რუსთავიორში, ანუ აგრძელებდა ამ ჩანაწერებს. იმიტომ რომ თვითონ ნიკა გვარამია საუბრობს, არ უარყოს ფაქტს, რომ წინა ხელისუფლებამ დაიწყო ეს მავნე პრაქტიკა სათვალთვალო ვიდეო კამერების დამონტაჟების და ამ ხელისუფლებამ გააგრძელა. თვითონ თავად ნიკა გვარამიაც კი, რომელიც იყო გენერალური პროკურორი, ჩვენ კარგად გვახსოვს წინა ხელისუფლების დროს არ უაყოფს ამ მავნე პრაქტიკას და ადასტურებს და ნუ ამახვილებს ყურადღებას ქართული ოცნებას ამავე გზას დაადგა. ეცით როგორ არის? კი, არ არის გამორიცხული, რომ იგივე მიხეილ სააკაშვილი აკონტროლებდა იმას, რა ხდებოდა რუსთავიორში ზუსტად იმ მოტივით, რა მოტივზეც საუბრობს ნიკოლოზი. იმიტომ რომ როდესაც მაინც გაქვს რა კითხვის ნიშნები. იგივე გავიხსენოთ, რაც იხის კადრების ამბავი, ხო? იქ მაშინაც ხშირად საუბრობდნენ, რომ აი ეს გადაღება, რომელიც მე რო ვთქვათ, ბედუკაძის თუ ვიღაც ხელით გამოვიდა გარეთ და გავიდა მოხდა ტელესივრცეში. ის გადაღება, ნუ გარკვეული ადამიანები საუბრობდნენ, რომ სწორედ შეიძლებათ, იმიტომ რომ შემდეგ თავად პრეზიდენტს ენახა და დარწმუნებულიყო იმ სიმკაცრეში, რომელიც იყო ციხეს. ეხლა ეს ვიღაცამ დაიჯერა, ვიღაცამ არ დაიჯერა. ისე როგორც მანამდე არ შეეროდათ ის, ვიღაცას არ შეეროდა ის, რაც
რაზეც საუბრობდნენ, თქვათ, იგივე არასამთავრობოები ციხის თემაზე, რომ ეს სხვა შორის ამ სტუდიაში თუ საუბრიათ იმ კადრების გამოქვეყნებამდე ერთი წლით ადრე იყვნენ სტუმრად, რომ მსგავსი ფაქტები ხდებოდა და მათ არაერთხელ მიმართეს სასჯელ აღსრულების სამინისტროს. თუმცა სანამ ეს კადრები არ გახდა ხილული საზოგადოებისთვის, თითქოს ამას შესაბამისი და ადეკვატური რეაქცია არ მოხოლია. ხო, შესაძლებელია. შესაძლებელია ადეკვატური რეაქცია აუცილებლად უნდა. უკაცრავად. კურიოზი ტელეფონთან დაკავშირებით, თუმცა ის ჩათული და ჩაერეკლეს. გამნაშოთ საუბარი. არა, ყოველ რაღაც მოხდა. ადეკვატური რეაქცია ხელისუფლებას აუცილებლად უნდა ჰქონდეს. ეს ადეკვატური რეაქცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით უნდა იყოს ის, რომ სწორედაც მოხდეს გამოძიება ამ ყველაფრის, მოხდეს პრევენცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. რამდენად არსებობს იმის საფუძვლიანი იმედი, რომ გამოძიება ობიექტურად ჩატარდება და მართლაც სწორი მიმართულებით? მოდით ესე ვთქვათ, ალბათ 50-50-ია ეს ამბავი რა. თუმცა თუ საუბარია იმაზე, რომ მოსმენებს და თვალთვალ საწარმოებს და შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც სწორად გამოიძიებს პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო. ეგეც რომ არ იყოს, ხალხო, ეგეც რომ არ იყოს, ხო? აი, სწორედ თუ არ ვთქვი წინა გადაცემაში იყო თქვენთან საუბარი იმ ცნობილ ფაქტზე, რომელიც მოხდა, ხო, თელავის გამგეობის გვერდით. ბავშვის ცემასთან დაკავშირებით და შემდეგ დაზარალებული სკამზე რატომღაც აღმოჩნდა ისე იმის დამნაშავის სკამზე რატომღაც აღმოჩნდა ისე მხოლოდ დაზარალებულის მხრიდან ორი ადამიანი და ნუ რაღაც დანარჩენები გაქრნენ. და ძალიან ბევრს საუბრობთ ჯერ კიდევ ამ შერჩევით სამართალზე, ხო? აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ სადღაც შანსი იმის, რომ გამოიძიონ ობიექტურად არის, თუმცა იმ შემთხვევაში, რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ თუ კი ეს მართლაც შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკვეთით და დაკვეთებოდა, არის ოფიციალური დაკვეთით თუ არის და როგორც მე ვიცი, ზუთფილმი გამახსენდა ლომი და კატარი, ვიცი გახსოვთ თუ არა, ჩემში ის ხომ არ მოჭრი თავს დახობით ასეთი. თუმცა თუ შინაგან საქმეთა სამინისტროში წერან თუ ვიღაცამ გამოიჩინა ინიციატივა იმისთვის, რომ მე უფროსებთან კარგი გამოსულიყო, თქვა, მაშინ შესაძლოა თუ კი სულთ და არსებობს ნება იმის, რომ გამოიძიონ, მაშინ შეიძლება გამოიძიონ. შეიძლება იმასთანაც ქონდეს საქმე, რაც ადრეს ხდებოდა ხოლმე, ხო? გამოიძიებდნენ, ვიღაცას დასჯიდნენ, დიდად არ კითხულობდა არავინ, ახლა იყო თუ არა ის დამნაშავე მაინც და მაინც და მაგრამ ნუ რაღაც საქმე დაიხურებოდა და ვიღაცას მიეწერებოდა ეს. ახლა მე ვფიქრობ, რომ ანუ რამდენიმე გარემოება გასათვალისწინებელი იმის გასარკვევად გამოიძიებს თუ არა მთავარ პროკურატურა ამ საქმეს, ასე ვთქვათ, ობიექტურად გამოიძიებს თუ არა. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. თუ ეს მავნე პრაქტიკა დანერგილი იყო მხოლოდ და მხოლოდ წინა ხელისუფლების მიერ და ვთქვათ, ამ ხელისუფლებამ დაუშვათ, რომ არ გაიზიარა, ხო? კი ბატონო, მაშინ მთავარი პროკურატურა დიდი სიამოვნებით გამოიძიებს ამ საქმეს და თქვათ, წინა ხელისუფლების იმ ადამიანებს, რომლებმაც ეს დაამონტაჟა რუსთავიაში დასჭრის, მაგრამ თუ ამას იყენებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ეს იყოს გამომძიებული, შესაძლებელია შედარებით დაბალჩინოსანი იქნას დასჯილი იმ თქვა იმის საჩვენებლად, რომ აი ჩვენ ვაწარმოებთ რეალურ გამოძიებას, გამოძიება არის ობიექტური და ასე შემდეგ. ანუ აი ეს შეფასებები რომ გაგკეთებს, ისე და ისე ხელისუფლების მიერ თქვა რაღაცა თავის პოპულარიზაციის მიზნით რა. გიორგი, რამდენად გაქვთ თქვენ იმედი, რომ ობიექტურად წარიმართება გამოძიება? ჩემი სუბიექტური აზრია, ეს თუ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკვეთით იყო, არ ამგონია ეს გამოძიება ობიექტურად წარიმართოს. მაგრამ ამ ყველაფერს დრო გუჩვენებს, თუ და დაველოდოთ ესე ღიად ვერ დავადანაშაულოთ ვერავის და ამ ანუ ცოტა ხანში გავიგებთ, რამდენად ობიექტურად იქნება ეს საკითხი გამოძიებული.
Randomda çeşitli რომ ama pek de biz gazeteler bu kavşırda bu desa adıyla brüütit martelo biz arçınıvsta ertiye nasyonal mutlaka basta. Randomda çeşitli belirler ama gazi pek de bir mitometes xteva xolme gibi sosyal ukselebşit daha nonseba xalxa gans xade beski itxulab xolme tele davus met tele teritrom. Zelen beuricana teriyar sebopsta çeşitli am gibi pandoras utsayi osa obarlo melicheytle perçoniyet reskayxnasta ikten zelen beuri ramama uydesta beuri ram davina xod. Რომ მართლაც კიდევ სხვა კადრები გავრცელდეს მედიას საშუალებებით და რამდენად უკავშირდება ეს ფაქტი არჩევნებს? იცით რა არის გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ გვახსოვს რომ ვრცელდებოდა ხო რამოდენიმე წლის წინანდელი ჩანაწერები იგივე წინა ხელისუფლების დროს პატარკაცული ჟვანია სააკაშვილის რაღაც თათბირები გავრცელდეს შემდეგ რაღაცა ბოლო პერიოდში კიდე მითუმეტეს გახშირდა ასე ვთქვათ სპეცსამსახურებიდან გამოტანილი რაღაც კადრებს ვანომერაბიშვილის კადრები ხო ორი გვამი მჭირდება ცნობილი ფრაზა რაღაც გახშირდა ეს ყველაფერი თუმცა ჩემი აზრით ამაში გამორიცხული არაფერი არ არის ხვალ შეიძლება კიდე რაღაც დაიწყოს კიდე პროპორციულად ხდება ასეთი ფაქტების გახშირება იგივე წინა ხელისუფლების დროს როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში არჩევნების მოახლოებასთან ერთად ეს ფაქტია ხედავთ ხოლმე და ვყურებთ ტელეეკრანზე და სწორედ ამაზე ვსაუბრობ ანუ თითქოს ამაზე ხდება წინა საარჩევნო კამპანიების აგება პოლიტიკური ძალების ხოლმე რამდენად სწორია ეს არა სწორი რა თქმა უნდა არ არის ეს ყველაფერი რა ერთხელ და სამუდამოდ საქართველოს და ქართველ ხალხს უნდა ეღირსოს არჩევნები როცა გადაწყვეტილებას მიიღებენ საარჩევნო პროგრამებზე დაყრდნობით. ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის. დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ ეს იმის კადრები, ვანო ცუდია, გიგი კარგია, ირაკლი კარგია თუ ის ცუდია თუ ეს ცუდია რა. ადამიანებს მისცენ საშუალება დაიბეჭდოს პროგრამა კანდიდატის თქვათ თუ პარტიის პლატფორმა. თუმცა ისეც სადავო საკითხია, რამდენად სრულდება ხოლმე ეს პროგრამები და აქედან გამომდინარე, რამდენად კითხულობს ამომრჩეველი ამა თუ იმ პარტიის პროგრამას. ჩემი აზრით, როგორც მოქალაქის არიესტი, პირველ რიგში თუ ჩვენ მივეჩვევით იმას, რომ პროგრამაზე დაყრდნობით მოვიყვანოთ ხელისუფლება ქვეყნის სათავეში, თუ ქალაქის, თუ მუნიციპალიტეტის, თუ რეგიონის სათავეში, ხო? მეორე უკვე მეორე ნაბიჯი იქნება ის, რომ მივეჩვევით იმათ კონტროლსაც. სამოქალაქო საზოგადოება გარკვეულწილად გაიზრდება ამით, ხო? და მიუჩვევით იმ ხელისუფლების კონტროლსაც, ჩვეულებრივი მოქალაქეები. აღარ იქნება საკრებულოს დარბაზში, აღარ იქნება მარტო საკრებულოს წევრები, ადამიანები მივლენ და ესწრებიან და ასე შემდეგ. და ზარია ეთერში მივესალმები ტელემაყურებელს, გთხოვდა სხვა შეკითხვა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მივესალმებით, როგორც ხედავთ ეს მუდმივი თემა არის მეცნიერებისა, წინა ხელისუფლების დროს, ახალი ხელისუფლების დროს, ვიღაც იწმენა უნდა ქონდეს ჩვენ, როდისმე დამთავრდება ეს საკითხი. ამ ქვეყანაში რამდენი პრობლემებია სხვა გადასაწყვეტი, ქვეყანათავზე ბუნგეა, ომის პირას ვარ თავი გადაცემები და რა აღარ ხდება ამ ქვეყანაში და ამისთვისაც ძალიან ხალხს ერთმანეთს უსმენენ და ან ამას არჩევი მერე და აი ერთი ანდაი დაიღალეთ ხალხი, დავიღალეთ, აღარ დიმა ყველისა გარების მერე ნორმალური მთავრობა ყვაჭეს და ხალხის დეგიღბაზე ზრუნავდეს და არა ეგეთ რაღაცებზე ლაპარაკობდნენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენი მოსაზრებებისთვის, იქნება გამოვეხმაურდია. შეიძლება ქალტონატო და აი ბოლო ჯამში მინდოდა იმის თქმა რა რომ ამ კადრების გავრცელება ვთქვათ არ არის უსთავო ვთქვათ იგივე წინარცა ვანომერაბიშვილის კადრებზე ვსაუბრობთ. მოდი ვთქვათ ეს ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა, თანამდებობებზე იყვნენ ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის მიერ დანიშნული ადამიანები, შესაძლოა სულაც ვინმეს მაშინდელი ხელისუფლებიდან კონდეს იმ საიდუმლო ვისაც მიუწვდებოდა ხელი ამ საიდუმლო ვიდეო მასალაზე, სპეცოპერაციის შიდა ვიდეო მასალაზე. კონდეს კოპირება გაკეთებული თავისი პირადი. საშიში არ არის, როცა ასეთი საიდუმლო ხასიათის მასალები ხელმისაწვდომი ხდება ყველასთვის. რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის არ არის საშიში, ან მოქალაქეებისთვის. ყველასთვის არ იქნება, ხელმისაწვდომი იქნება ადამიანისთვის, რომელსაც უშუალოდ ქონდა შეხება, ხო? ან ოპერატორი იყო, ან ადამიანი, რომელიც მე ამ არქივს ფლობდა, იცავდა, ინახავდა და შესაძლოა ეს ორი მიზნით აქვეყნებდნენ ასეთი ადამიანები ამ მასალებს. ერთი, რაზეც დღეს პრინციპში მთელ დღეს ვსაუბრობ, ის რომ მოახდინოს ამ ხელისუფლების დისკრედიტაცია წინა საარჩევნო პერიოდში და მეორე ის რომ თქვათ მართლაც იყოს ვინმეზე, თუნდაც ვინმე ვანომერაბიშვილზე. კი, რომ გამოეხმაროთ ჩვენს ტელემაყურებელსაც და აქვე ჩემ შეკითხვასაც რომ უპასუხოთ, ანუ რამდენად უკავშირდება ეს ფაქტები არჩევნებს. ესე იგი
ამ თემასთან დაკავშირებით ესეთ კომენტარის გაკეთება შემიძლია, ანუ არ ამგონია ეს ძირითადად თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით იყოს ეს ფაქტები, იმიტომ ამ მასალას ახლანდელი ხელისუფლებისათვის არანაირი დარტყმა არ მიუყენებია. ანუ ბატონო, მედიას თუ უსმენენ და უთვალთვალებენ, ანუ არ არის თავისუფალი მედია, ალბათ იქნებოდა მაინც დარტყმა ხო ხელისუფლებისთვის? დარტყმა იქნებოდა, მაგრამ უკვე შეჩეული ვართ, როგორც ერეკლე მთქვა, შეჩეული ვართ ამ ფარულ მოსმენებს და ჩანაწერებს. Da mindav tkva am kalbatons gamovekhmauro da tkva ro dam ertkhel da samdamu tsuda damtavdes es paruli chanatserebisa da mosmeni anu chanatserebis gaketeba da shemde gamokveqneba a sazogadoebas mosqida es ukve ar aris sar sazogadoebistvis akhali khili anu uda damtaros khelisuflebam tsina khelisuflebis danergeli ძალიან ცუდი ტრადიცია და უნდა გადავიდეს ახალ რეჟიმზე და იზრუნოს არა იმისათვის რომ 20% ან ოპოზიციას რომელიც დღეს ხელისუფლებას ახავს ებრძოლოს და წინ თავისი შეცდომები ახსენოს უბრალოდ ხელისუფლებას და იცახოს რომ აი თქვენ ეს შეცდომა დაუშვით და ჩვენ ამას აუშვებთ ისინი უფრო დიდ შეცდომას უშვებენ ამით ჩემი აზრით ამიტომ ჯობია ახლანდელმა ხელისუფლებამ დაასრულოს ეს ასე თქვა გადათაგობას თამაში და ნამდვილად ხალხის პრობლემებზე იცვლოს, თორემ არ არის გამორიცხული ხალხმა ამ მთავრობასაც უარი უთხრას და ახალი მთავრობით დაკომპლექტოს. ნიკოლოს, როგორია თქვენი პოზიცია? რა თქმა უნდა დამთავრდეს ფარული ვიდეო ფარული სათვალთვალო კამერების დამონტაჟება მედია ორგანიზაციებში იქნება თუ სხვა საჯარო დაწესებულებებში და მათი შემდეგ გამოქვეყნება. არ აქვს მნიშვნელობა საზოგადოებრივი მაღალი ინტერესიც გინდა იყოს, იმიტომ რომ ის ფარული ვიდეო ჩანაწერები შეიცავდეს ასე ვთქვათ პირადი ცხოვრების ამსახველ სერიოზულ ფოტო ან ვიდეო მასალას, ვიფროსოთ ვიდეო მასალას. Da ეს რა თქმა უნდა არის მიუღებელი. Რაც შეეხება უკავშირდება თუ რა ამ ვიდეო ჩანაწერების გამოქვეყნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს. Zogada დამკვიდრებულია რომ რაღაცა ვიდეო ჩანაწერები ვრცელდება წინა საარჩევნო პერიოდში. კომპრომატების ომია. მე მგონი ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და სამწუხაროდ ჩვეულებრივი მოვლენაა. თუმცა გვახსოვს ხო ციხის კადრები რომლებიც გამოქვეყნდა საპარლამენტო არჩევნებამდე. Bunu serpil ağaçta kalkıp. Da garda tekrar şeytan arçınır. Şeytle bayit kastır ama ama şeytle Allah kedi supleba. Şeytle bayit kast. Da es ragatam goniya rom ma. Sen abi dedet gamartlebs es metodi meoret. Es analiz iseti video chanatsarebi romelit seriozul zegavlenas moaqnes khelisuflebis reitingze an tvkat opozitsiuli zalis natsionaluri modraobis reitingis natsemas. Es ragatsa aram goniya imtoro jejerobis. Es obarebs kho kadrebis aris da gatsarebis. Chemi atret es დავასრულებ გიორგი, ესეთი ვიდეო კადრებია გამოქვეყნებული, რომელიც არ შეიცავს რაღაცა სკანდალურ მომენტებს ან პირადი ცხოვრების ამსახველ ფაქტებს. Da არის რა თქმა უნდა საუბარია და გავრცელებული ინფორმაცია რომ არის გაცილებით სკანდალური კადრები, სადაც საუბარია რაღაცა კონკრეტულად იგივენაირად პირადი ცხოვრების ამსახველ ფაქტებზე და კიდევ სხვა ბევრი ინფორმაციაზე. Და გიორგი სურდა დაემატებინა. ჩემი აზრით ეს ფაქტი ნაციონალების წისქვილზე ასხავს წყალს, რატომღაც ესეთი შტაბეჭლება დამრჩა, რომ ნაციონალები ცდილობენ, რომ რამენაირად წინა საარჩევნოთ პატარა თმაც დასწიონ ქართული ოცნების რეიტინგი დღეს. ასეთ ვითარებაში როგორი პოზიცია უნდა დავიკავოთ ჟურნალისტებმა და როგორი უნდა იყოს ჩვენი პასუხი? ჟურნალისტებმა თავისთავად უნდა თავს ყველა ადამიანი უნდა დავალოთ რა თქმა უნდა შედეგებს, თუმცა გამძევ შედეგებს, თუმცა მანამდე. რა თქმა უნდა. თუ ჩაგვიარდა ასეთი სახის ექსკლუზიური სკანდალური მასალა, რას ვაკეთებთ? Თუ ჩაგვიარდა ასეთი სახის ექსკლუზიური სკანდალური მასალა, მე პირადად ვიტყვი. თუნდაც რეგიონის პირველ პირზე ან მუნიციპალიტეტის პირველ პირზე და ასე შემდეგ, უდა გამოვაქვეყნოთ თუ არა? გააჩნია რა სახის მასალა ქალთან. აი, მოდი თქვა რა, თუ ეს არის სუფთა პოლიტიკური, თუ ეს არის სუფთა მასალა, რომელიც ეხება თქვა ქალაქის თუ რაიონის ცხოვრებას და რომელიც რაღაც გარკვეულწილად ანუ შესაძლოა იყოს მასალა, რაღაც გარკვეული მასალა, რომელიც რომის გამოქვეყნებაც იყოს მიზანშეწონილი და ამით არ არღვევდე არც ეთიკას,
არც ჟურნალისტურ ეთიკას, არც თქვა სტანდარტებს. Და თუ არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი ასეთი ფაქტების. არის თუ არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი ერთის მხრივ, მაგრამ არის მეორის მხრივ ის, რასაც ქვია ჟურნალისტური ეთიკა და ზოგადად ეთიკური ნორმები. კი, აი დერეკლეს დავთანხმები, არსებობს ფარული ვიდეო ჩანაწერების ჟურნალისტური ეთიკის, ანუ ფარული ვიდეო ჩანაწერების გამოყენების ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტი და პრინციპი. Da კონკრეტულად არის კრიტერიუმები რა შემთხვევაში შეიძლება გამოქვეყნდეს ეს ვიდეო ჩანაწერი. Თუ ვიდეო ჩანაწერი შეიცავს რაღაცა კონკრეტულ პოლიტიკურ განცხადებას, თქვა პირისმიერ, ან რაღაცა კონკრეტულ რაღაცა ფარულ გარიგებებში საჯარო მუხელის მონაწილეობას, ის რა თქმა უნდა, კი კომერციულ ან თქვა რაღაც პოლიტიკურ გარიგებებში მონაწილეობას, ის რა თქმა უნდა შეიძლება გამოქვეყნდეს. Თუმცა პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა მხოლოდ და მხოლოდ ვრცელდება ჩვეულებრივ მოქალაქეებზე. Მაგრამ არის რა თქმა უნდა ახლა ისეთი დეტალები, რა თქმა უნდა, რომ საჯარო პირის პირადი ცხოვრება შეიძლება გამოქვეყნდეს. Თუ გახსოვთ თქვენ ალბათ, გახსოვთ რომ აი გიგი უგულავას გამოქვეყნდა რაღაცა პირადი ცხოვრების სამსახველი დეტალები, ფოტოსურათები, სადაც და ის გავრცელებული იყო ინფორმაცია. ისე მიეჩვია საზოგადოება ამგვარი მასალების გამოქვეყნებას, თქოს რეაქციები აღარ აქვს არაფერს. Ასე ვთქვა მედია საშუალებამ, რომ გიგი უგულავა არის საჯარო პირი და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე გამოაქვეყნა ეს ინფორმაცია. თუმცა ესეც გარკვეულწილად სადავოა, შეიძლება რომ საჯარო პირის ესეთი რაღაცა პირადი ცხოვრების დეტალები გამოქვეყნდეს, თუმცა ახლა ისეთი სკანდალური ფოტოები იყო იქ გიგი უგულავასი, რომ შეიძლებოდა რომ არ გამოქვეყნებულიყო და ზოგადად ინფორმაციის სახით გამოქვეყნებულიყო, რომ თქვათ გიგი უგულავა მამაში და ამაში დახარჯა ეს კონკრეტული თანხა და ნუ რაღაცა ზოგადი ფოტო გამოქვეყნებული. გიორგის პოზიცია მაინტერესებს და უკვე ბოლო შეკითხვას თავსა. ჩემი აზრით დავით ახალი ერეკლესაც და ნიკასაც გააჩნია მასალა როგორი იქნება, თუ მასალა შეიცავს პირადი ცხოვრების სამსახველ ვიდეო ჩანაწერს, ჩემი აზრით არ არის მიზან შეწონილი, რომ ეს ფარული ვიდეო ჩანაწერი საზოგადოებამ ნახოს. მაგრამ აქვე დავწეროთ მე მაგალითად, არც ერთი მაღალ ჩინოსნის პირადი ცხოვრება არ მაინტერესებს. მაინტერესებს ის რა საქმეს აკეთებს, იმ საქმეში როგორი კომპეტენტურია, აი ეს მაინტერესებს და საზოგადოებასაც. თუმცა დამეთანხმები საზოგადოებას არის. საზოგადოებას ჩემი აზრით, საზოგადოებასაც ჩემი აზრით, მისი საქმეები მაინტერესებს და არა მისი პირადი ცხოვრების სამსახველი ვიდეო მასალა. მოდი გეტყვით, აი ერთ რაღაცას ვიტყვი. ასალო დასავალი ხო მაგალითად, ახლა პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს არის, ნუ დაუბალანსებელი მედია მედია საშუალება, რომელიც სკანდალურ ინფორმაციაზე რაღაცა ორებს შეიძლება დაფუძნებული დესოციალურმეიც ხოლმე დაუზუსტებელ ინფორმაციას ასწავლის ხშირ შემთხვევაში და შეიძლება თქოს ყველაზე მეტად იყიდება და ყველაზე მეტი მომხმარებელი ყავს, რატომ ის შეიცავს ასევე პირადი ცხოვრების სამსახველ ფაქტებსაც, რაღაცა სკანდალურ განცხადებებს, ანუ ეს საზოგადოებას აინტერესებს გიორგი და რეალურად ამით ინტერესდება. ანუ ეს არ არის მხოლოდ მედიის პოლიტიკოსების პრობლემა, ეს არის საზოგადოების პრობლემა და რის გამო პირობენ პოლიტიკოსები ამ ინტერესებს და წინასაარჩევნოდ ითამაშებს. და ბოლო კითხვა საქართველოს პრობლემა მსოფლიოში ეს არის გლობალური პრობლემა. და ბოლო კითხვა მხოლოდ ამ ფაქტზე რომ არ ვისაუბროთ და ერთგვარი შეჯამება რეზიუმე რომ გავაკეთოთ, ზოგადად რამდენად დაცულია ჟურნალისტების უფლებები საქართველოში ძალიან მოკლედ? საქართველოში ჟურნალისტების უფლებები, ნუ რა ვიცი, ხა რა ვთქვა, რომ დღევანდელ სიტუაციაში ვინმე ერთადერთი რაც შეიძლება, აი გარკვეულ პერიოდში იყო ხოლმე პრობლემა, პრინციპში გარკვეულ საჯარო სტრუქტურებში ეს იყო გარკვეული საჯარო ინფორმაციის მიღება. დაცული ეცეთრარი არიან ამა თუ იმ სტრუქტურაში, ვთქვათ, იქნება ეს ხელისუფლება, იქნება ეს ვთქვათ უნივერსიტეტი თუ სხვაგან თუ სხვაგან. არიან ადამიანები, რომლებიც იჩენენ ინიციატივას გარკვეული რაღაც პირადი სიმპათია, ანტისიმპათია, ანტიპათიის მიხედვით და დაელაპარაკონ ჟურნალისტთან, არ დაელაპარაკონ. ანუ პირადი ურთიერთობების დონეზე წდება, ეს კარგია თუ ცუდია? ურთიერთობებზე არ უძახი. უბრალოდ შეიძლება იმას არ მოეწონა კონკრეტული ჟურნალისტის გაკეთებული რაღაც ამბავი თუ ნიუსი თუ ასე შემდეგ და მერე შეიძლება რომ შეხვიდე კაბინეტში იმ ადამიანთან, შეურაცხყოფა მოგაყენოს რა. და ისე მოგიწიოს რაღაც. თუმცა მთლიანობაში მადლობა ყველას, ვინც უზრუნველყო ისო, ეს საბედნიეროდ აღარ არის სახელმწიფო პოლიტიკა. ხო? ჩვენ გვახსოვს, როცა ტელევიზიებში ვერ მიჰქონდათ რეკლამა. და მე მგონი ამ ტელევიზიასაც ჰქონდა საკმაოდ ცოტა პრობლემები, ხო?
ევროვიზიები ну ხელისუფლება და სადღაც მიდიოდა მარტო ხელისუფლება სადღაც მიდიოდა მარტო თუმცა ახაც საუბრობდა რუსთავი გიორგიევთან დაკავშირებით რომ იგი რომლის მიხედვითაც რეიტინგების გაზომვა ხდება რომ სწორედ ამისკენ იყო მიმართული რომ რეკლამები არა რუსთავიოში არამედ სხვა ტელევიზიებში მიიტანონ თუმცა გავნაგზავნო თემაზე საუბარი სატელეფონო ზარის შემდეგ მივესალმები ტელემაყურებელს გისმენთ მოგესალმებით შეიძლება თუ არა რომ ჩვენი მთავრობა აი ამ თვალთვას და მოსმენებს შეეწიროთ სხვა მაგალითების გათვალისწინებით ქაოტონატო მინდა გაგულწევთ გამოვეხმაურო ამას და თქვა ეს თი რაღაცა რომ თავრობა შეეწირება თუ არა პოლიტიკურად ამ ამბავს ხო ეს გამოჩნდება თქვათ იგივე თვითმართველობის არჩევნებში ძალიან მცირედ რჩება 15 ივნის არის არჩევნები დანიშნული მანამდე მე და ვასრულებთ პირველ ნაწილს დიალოგის და თქვენი აზრი მოვისმინო რამდენად დაცულია ჩვენი უფლებები საქართველოში თუნდაც ამ ფაქტიდანან სხვა ფაქტებიდან გამომდინარე ჩემი აზრით 100% არავინ არ არის დაცული ან მოსმენის ან ფარული ჩავიდეო ჩანაწერს მაგრამ ამ დღევანდელი გადმოსახედიდან რო ვთქვათ მედია წნეხის ქვეშიდან განთავისუფდა ანუ აღარ არის მედია უფრო კონტროლირებადი ანუ აღარ უხდება მედიას აი ბევრ ადამიანთან შეთანხმება რაღაც ადრე როგორც იყო ჩემი აზრით დღეს მედია ჟურნალისტებისა და საერთოდ ტელევიზიების უფლებები დაახლოებით 90% მაინც დაცულია ნიკოლოზი როგორ ფიქრობს კი რა თქმა უნდა ხა შეიძლება იმის აღიარება რომ მედიის თავისუფლების ხარისხი გაცილებით გაზრდილია ვიდრე იყო ეს წინა ხელისუფლების დროს თუმცა გარკვეულწილად მაინც დაუცველია ჟურნალისტების უფლებები და რატომ აი გვენაერთ ჩვენ გვახსოვს საპრეზიდენტო არჩევნებზე და ჩვენი კოლეგი შეურაცხყოფის ფაქტი გელა მთილიშვილის ფაქტი როდესაც ჭიკანის არჩევნო პირდაპირ გელა გამოაძევეს მისი ჟურნალისტის ფიზიკური ზეწოლის ფაქტი სოფონთილიშვილი და ახლოს თმებით აი აღარ მახსოვს მეგონი საგარეჯოს გამგებელი იყო თუ ზუსტად აღარ მახსოვს რომელი მუნიციპალიტეტის გამგებელი იყო თუ არ ვცდები გიორგი ლოლაძის ინციდენტი იყო და ჯერჯერობით გამოძიებას რაც კონკრეტული შედეგი არ დაუდია და ჭიანურდება და მე მგონი არც ინტერესდება გამოძიება ამ ფაქტით არაერთხელ მიმართა გელამ შესაბამის ორგანოს ანუ თუ ამ ფაქტებს ჩავრთვით ხო რეალურად საბოლოოდ და მთლიანად ჟურნალისტების უფლებები არ არის ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენი სტუმრები იყვნენ გიორგი ბაღანაშვილი საკაბელო ტელევიზია გორდა საინფორმაციო სამსახური ჟურნალისტი ერეკლე ცოცანიძე ინტერნეტ საიტ ლოკალ ინფოს დაფუძნებელი და ნიკოლოზ ესიტაშვილი გაზეთი კახეთის ხმის ჟურნალისტი ძალიან მოკლედ სულ ერთი წინადადება მინდა ვთქვა ქაოტონატო მე თავშიც შემდეგაც ჩვენ საუბრობდით ჟურნალისტურ სოლიდარობაზე და მინდა ეს ინიციატივა ვთქვა აი ამ მაგიდასთან შევხედავთ ორი ადამიანი მე და ნიკოლოზ ესიტაშვილი რომელთანაც რამოდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში ღია ქონდა გარკვეული ქონდა ერთმანეთთან გარკვეული საუბარი მანამდე იყო ის ცნობილი განცხადებები როგორც ერთი მხრიდან ასევე მეორე მხრიდან ურთიერთ საჯარო გახდა მოკლედ ჩვენი ურთიერთობა ჩვენი და კახეთის ხმის და მინდა აი ნიკოლოზ უთხრა ეს თი რაღაცა რომ მე პირადად ყველა იმ ფაქტზე თუ კი რაიმე ვთქვათ კახეთის ხმის თუ კახეთის ხმის დამფუძნებლის მისამართით ან ამ გაზეთის შესახებ ან ამ საჯარო დისკუსიაში ყოფილა ესეთი მინდა ქალბატონ მაია მამულაშვილს თქვენი ეთერით თუ კი მსგავსი ყოფილა რომ მე მაგ ბოდიში მოსახდელი ბოდიში მოუხადო და მინდა შევპირდეთ ერთმანეთს მე და ნიკა ამ შემთხვევაში როგორც კახეთის ხმის წარმომადგენელი რომ ჩვენი ურთიერთობა არ გასწდება პირად საუბარს არასდროს აღარ გახდება საჯარო და ჩვენ როგორც ჟურნალისტები ყოველთვის ვიქნებით სოლიდარულები ერთმანეთის მიმართ. მე მეხარია. ასე შეიძლება ვთქვათ მეც გავაკეთე გარკვეული სახის კომენტარი რომ შეზდომისგან არავინ არავას და ზოლი თვითონ თავ ჟურნალისტები შეიძლება ძალიან ბევრ შეზდომასაც უშვებდეთ და როდესაც ვთქვათ ერთმანეთს ვაკრიტიკებთ დღეს საჯარო სიტუაციაში და სოციალურ ქსელში
თუმცა იყო რაღაც ახლა პირად ემოციებს აუყვებით ხოლმე და აი ჩვეულებრივი ადამიანები ვართ ხალხ ძირითადად ფიქრობენ ხოლმე იმენა თხელისფლების წარმოადგენლები რომ განსაკუთრებით ძალიან არა ძალიან დიდი პასუხისგებლობის და გვაქვს იმიტომ რომ ჩვენ ვართ მეოთხე ხელისუფლების წარმოადგენლები და ჩვენ გასკვეთ საზოგადოებრივი აქტის ფორმულა მე მინდა ხა პედაგოგეთში ხელი ჩამო ართვათ ერთმანეთს მე მიხარია რომ გაზეთი კახეთის ხმის და ინტერნეტ საიტ ლოკალინფო შერგება სწორედ აქ დიალოგის სტუდიაში მოხდა ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის ისთვის უსმენენ თუ არა მედია ორგანიზაციებს საქართველოში ჩვენ ამ კითხვაზე თელავილებსაც მიმართეთ ახლა ამ გამოკითხვის შედეგებს ნახავთ და პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ასე რომ დაგველოდეთ და უთვალთვალებენ თუ არა მედია საშუალებებს და რამდენად სწორია ეს როგორც ირკვევა რუსთავი ორის ამას წინანდელი გადაცემიდან სიმართლე შეეფერება ეს ყველაფერი და ძალიან სამწუხაროა მე მაგალითად ჟურნალისტი ვარ, მე პროფესიონალი ჟურნალისტი ვარ და დიდ სირცხულად მიმაჩნია ჯერ მოსმენები და მეთუმეტეს მედიას საშუალებებზე. და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აღარ მოგვისმინონ? ეს ალბათ თავრობის გადაწყვეტილება უნდა მიიღონ, ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ამას შეეწინააღმდეგება და პირველ რიგში კიდე შინაგან საქმეთა სამინისტროს მოეთხოვება ალბათ ამაზე პასუხი. რა ვიცი, ალბათ უსმენენ. არ უნდა უსმენენ, იმიტომ რომ მედია თავისუფალი უნდა იყოს და ხალხის უფლებებით არ უნდა იზრდებოდეს, მაგრამ ეხლა სახელმწიფო და ზოგს მოუსმენენ, ზოგს დაიჭერენ და ზოგს რა ვიცი. რამდენადაც ტელევიზორში ასახებენ დავრწმუნდი, რომ უთვალთვალებდნენ, იმიტომ ისეთი ფაქტები გვაჩვენეს და სხვა რა გითხრათ. რამდენად სწორია ეს, უნდა გვისმენდნენ თუ არა? არა, საკურველია არა, შულო, მაგის მოსმენა როგორ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აღარ მოგვისმინონ? წესრიგი უნდა დამყარდეს საქართველოში, სხვა რა, არაფერი. ვიცი, რაღაც არ ამგონია რომ უთვალთვალებდნენ და უსმენდნენ. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი მთავრობა ყოველთვის მიყურადებული იქნება განსაკუთრებით მედიას მიმართ და არა მხოლოდ მედიას მიმართ. ვფიქრობ, ალბათ ეროვნული ადამიანების მიმართაც იქნებიან მიყურადებული და მედიას მიმართ ხომ განსაკუთრებულ ყურადღებას გამოიჩენენ. იცით, მე მომხრე ვარ, რომ სახელმწიფო კონტროლს უნდა ახორციელებდეს ყველა სფეროზე. აუცილებლად მხოლოდ ამას უნდა გააჩნდეს თავისი ჩარჩო და ზღვარი. ზოგი ლაპარაკობს უსმენე, ზოგი ლაპარაკობს არ უსმენე. მე მგონი რომ არ უსმენე და ყვილათ არის ეს რაღაც პოლიტიკასთან დაკავშირებით. აუ ვიცი, მე მგონი რომ არა. თავიანთინება გინდა მოუსმენენ გინდა არა ყველაფერი ხო ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული ნამდვილად არ არის იმიტომ რომ უნდა იყოს თავისუფალი მედია უნდა იყოს და არა ეშინოდეთ რომ ვინმე არ მოუსმენ